Азбегис районში გერგეტის სამების მონასტერში დღეს გერგეტობის დღესასწაული აღნიშნეს. Ადგილობრივების გარდა გერგეტს როგორც საქართველოს სხვადასხვა რაიონიდან ასევე უცხოეთიდან ჩასული ტურისტები სტუმრობდნენ. 1980 წლიდან უცმიდესმა და ინტერესმაილია მეორე მდღევანდელ დღეს სიყვარულის 30 წესა და მოსახლეობა ყოველი წლის 16 ივლისს ორ დღესასწაულს ერთდროულად ცეიმობს. Дрес мартлат ძალიან მნიშვნელოვანი დღეა თუნდაც ხევისთვის სრულიად საქართველოსთვის. Დღეს არის გერგეტობა და ასევე სიყვარულის დღე, როგორც ჩვენმა უცნდესმა თქვა. Და მართლაც ჩვენ ძალიან დიდი სიყვარული გვაქვს ხევის და თვითონ სამების და ყოველ წელს ვცდილობთ რომ ჩამოვიდეთ და აღნიშნოთ გერგეტობა. ყოველს მაგილოცავთ დღევანდელ დღეს. 4 წელია დავდივარ ყაზბეგში გერგეტობაზე და ესეთ დღესასწაული საქართველოს ფარგლებით ბევრი არ ვიცი მეპირადად.